Qazdrans gazshe qazakhuri menejmentis dabruneba tarifis gazrdas ar gamoiqlos. Es optimisturi ganzkhadeba dges sakartvelos energetikis ministrma Kakha Kaladzem gaaketa. Qazakhur kompaniyas sakartvelos mimart 80 millionianit davalianeba aqs tsnobili xteba rom es tanxa sakartvelos qazakhetis sakhmtsepos mimat arsebul valshi gaekviteba. Kompaniyas aseve gaachnia sakartvelos bankis valits romlis restrukturizatsia tsigekmeba. Amis shemde ki qazakhuri menejmenti Qazdrans gazshe chveo rejimshi ganaktsobs mushaobas. Компания ჩაოლებრო დაუბრუნდება მენეჯმენტს და ისინი ჩაოლებრო რეჟიმში გააგრძელებენ მოღვაწეობას, ტარიფებს არანაირი პრობლემა, არანაირი საფრთხე არ ემუქრება, რაღაც ჭორები გავრცელდა თითქოს ტარიფები გაიზრდებოდა, ეს არის ძალიან დიდი სიცრუე. კომპანია უბრუნდება მისხობელს, ყაზახ ინვესტორს. რაც შეეხება ვალების თემას, მე ხა ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს მოლაპარაკების საგანია და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გადაწყდება ჩვენი ქვეყნის ასაკეთებს მხოლოდ ტარიფის მოწოდებაზე. არ ამგონი აქ იყოს საუბარი, იმიტომ რომ ეს არის სტრატეგიული ობიექტი, ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი მოსახლეობისთვის და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ამ თემაზე საუბარი არ არის.